სუნია? თქვენ პამლამ გააკუაო. ვამი რა სუნია? თვითონ პამლი და მაილებისგან დაცალა ერთი ადგილი. რაღაცები ძალიან ცუდი სუნია აქ. დღეს დავაგემოვნებთ პამელოს. ეხა იქნება ლაიფჰაკი, როგორ უნდა დავჭრათ პამელო. ვიღებთ დანას და ვჭრით. აი ესეთია მოკლედ. სუნია რაღაცა უბედურება, სიმართლე რო გითხრათ, და კონსისტენცია პორტოხალი ლიმონის. დაგვაფოლოვეთ. ჯერი უთხარი დაგვაფოლოვეთ. დაგვაფოლოვეთ. გავსინჯოთ. რა ცუდია. ესაზღერ სუნია. მოკლედ როგორ უნდა ჭამოთ, უყურეთ? აი ესე. გემო არაფრის არ აქვს. იღლია შუა არ აგდის. ოხ, ეს არ გატაკო. დანითა მოგთხრი თვალებს გიორგი. ფორთოხალს ღეჭავ, ოღონდ ფორთოხლის გემო არ აქვს. ანუ არაფრის გემო. არაფრის გემო რა გვაქვს. წყალი არის. და ეს სითეთრე თუ სადმე შევხვდათ ოდნავ, წარია ეგრევე.